ეგის თომარია გიორგი პაპავა ეკონომისტი და მასთან ვისაუბრებ თავრობის ანტიკრიზისულ გეგმაზე. ბატონ გიორგი, ექსპერტები იყვნენ ჩართულნი ამ პროცესში, თქვა გუშინ პრემიერმა და ერთ-ერთ შეხვედრას, ესე ვთქვათ, ვირტუალურად ესწრებოდით თქვენს. რამდენად იყო თქვენი მონაწილეობა და რა სიტყვით გეგმაზე, რომლის პრეზენტაციაც მოახდინა გუშინ პრემიერმა და მთავრობა? მოგესალმებით, ანუ ჩემი ან ICT-დან წარმომადგენლის ჩართულობა ამ კონკრეტული გეგმის შემუშავებაში პირდაპირ არ ყოფილა და ის შეხვედრა, რომელიც ჰქონდა ბატონ პრემიერთან, ეხებოდა უფრო პოსტკრიზისულ აქტივობებისთვის რაღაც პოტენციურად იდეების შეთავაზებას და ნაკლებად ეხებოდა, თქვათ, განხილვას აი ამ პოსტკრიზისული გეგმის. ამიტომ ჩვენი ჩართულობა ამ კონკრეტულ გეგმაში არ ყოფილა. რაც შეეხება ICT-მა ჩვენ ICT-ის პროექტ ინსტიტუტმა ჩვენ გამოვაქვეყნეთ ჩვენ როგორ წარმოგვედგინა ოპტიმალურთან მიახლოებული ასე ვთქვათ პოლიტიკის ვარიანტები და იქ დავაფიქსირეთ ჩვენი აზრი ზოგადად როგორ ხედავთ სოციალური დახმარების და სოციალური პოლიტიკის განვითარებას რაც გარკვეულწილად განსხვავებულია იმ არჩევანისგან რომელიც სახელმწიფომ გადადგა. კი ბატონო, და რაც შეეხება გეგმას თავად, განსხვავებულია თქვენ თქვით იმ გადაწყვეტილებებისგან, რომელიც გადადგა, კონკრეტული შენიშვნები რა შეიძლება ჰქონდეთ გუშინდელ პოსტკრიზის, უბრალოდ ანტიკრიზისულ გეგმასთან დაკავშირებით? დიახ, ანუ ძალიან ზოგადად რო შევხედოთ, სახელმწიფოს ჰქონდა არჩევანი მთავრობას წასულიყო ან უნივერსალურ პრინციპზე დაყრდნობილ დახმარებაზე და მოეწიებინა ისეთი ჯგუფები, რომლის დახმარებაც არ უნდოდა. ანუ გაყოლოდა გამორიცხვის მეთოდს, ვის არ ჭირდება დახმარება და ამ პრინციპით ეხელმძღვანელა. მეორე ვარიანტი იყო მოეწიებინა ყველა ის ჯგუფი, ვინც დაზარალდა და მათ დახმარებოდა. რაც საკმაოდ რთული პროცესია, სახელმწიფომ ეს გზა აირჩია, რომელსაც აქვს კონკრეტული რისკები და ახლა შევეცდები გითხრათ რა არის ეს რისკები. პირველ რიგში თვითდასაქმებულების ნაწილზე ძალიან რთული შეიძლება აღმოჩნდეს ის პროცესი, სადაც იდენტიფიკაცია ამ ადამიანების. დიახ, სადაც ადამიანებმა უნდა დაასაბუთონ, რომ შემოსავალი დაკარგეს, მათ შეიძლება გარკვეულწილად დაასაბუთონ, რომ დაკარგეს, ანუ რო ჰქონდათ წარსულში რაღაც დასტური წარმოადგინონ, როგორ უნდა დაადასტურონ, რომ დღეს აღარ აქვთ ეს ცოტა რთული წარმოსადგენია. განსაკუთრებით მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ ამ ნაწილში არაფორმალურ სექტორში დასაქმებულებს, განსაკუთრებით მათ, ვინც სოციალურ დახმარებას იღებდნენ და რეალურად არ აჩვენებდნენ თავის შემოსავლის ნაწილს, სწორედ იმიტომ, რომ სოციალური დახმარება შეენარჩუნებინა. და ამ ადამიანებს ძალიან ცუდი დილემა უდგათ, ეხლა რომ ერთის ხრივ თქვან, რომ აქვთ რაღაც შემოსავალი, რომელიც სოციალური დახმარების ზევიდან ჭირდებოდათ თავის გადასარჩენად, თუ დამალონ და მაშინ დახმარებას ვერ მიიღებენ. რაც შეეხება თავარ იმ კომპონენტებს, რომელიც სახელმწიფომ გადაწყვიტა, რამე მართულებითაც მან გადაწყვიტა, რომ დახმარება განეხორციელებინა. ეს არის ორი დიდი ნაწილი: ერთი, უმუშევრების შემოსავალ დაკარგული ადამიანების ფორმალურ სექტორში დახმარება 6 თვის განმავლობაში 200 ლარით და მეორე ბიზნესების პირდაპირ სუბსიდირება სამსახურს, ვისაც შეუნარჩუნებენ მათთვის. ამ ნაწილში თქვენი კითხვა იყო, რომ რა ხარვეზებს შეიძლება ხედავდე. უმუშევრობის ნაწილში, ანუ 200 ლარი თითქოს ბევრი არ არის, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ცხოვრობთ ისე ქვეყანაში, სადაც დასაქმებულების მნიშვნელოვან ნაწილს დაახლოებით მეოთხედს აქვს 350-450 ლარის მიდამოებში ხელფასი და ამ ადამიანებს ჩვენ რეალურად ვეუბნებით, რომ თუ შენ ში დარჩები, აიღებ თითქმის გექნება თითქმის იგივე შემოსავალი, რაც გექნებოდა თუ სამსახურში გახვიდოდი. ამავდროულად აქ უნდა ვისაუბროთ ჩრდილოვანი დასაქმების რისკზე, რომ მან თანხმობა განაცხადოს, ასე ვთქვათ, არა ღიად, არა დეკლარირებულად მიიღოს შემოსავალი და ერთისრივ ისარგებლოს სახელმწიფო დახმარები და ამავდროულად აიღოს ხელფასი. რაც შეეხება თვითონ ვადას 6 თვე, ანუ აქაც ჩემთვის პირადად გაუგებარი ამხელა ხანგრძლივობა რატო შეირჩა, იმიტომ რომ დაახლოებით მალე, საკმაოდ მალე ჩვენ ვიწყებთ ეკონომიკური გახსნას, ხო, ანუ რასაც ეთმობოდა თქვათ ნაწილი ამ პრეზენტაციის და მას შემდეგ რაც ეკონომიკური საქმიანობა სრულად აღდგენილია, ჩვენ ის ადამიანები, ვისაც ეხლა ფულს მივცემთ იმისთვის, რომ რადგან მათ შემოსავალი დაკარგეს, ეს ადამიანები გჭირდება რომ დაბრუნდნენ და მოტივაცია ჰქონდეთ, რომ რაც შეიძლება
მალე დაიწყონ ეკონომიკური აქტივობა. Უფრო რაციონალური იქნებოდა მაგალითად 3 თვე და 400 ლარი რომ ეთქვათ, უფრო კარგად გამოჩნდებოდა? Ara, ara, imito ro machin qovoltvirad 400 laris miceva nishnos ro kidev upro bevri adamiani ari vin stimuls dagargavs samsakhurshi gasvlis, kho amito ek alternativa 3 tve da 400 lari ar unda qopiliqo ak sutavida rotsa visaobret universalurobis printsipze, anu memgoni midgomas unda qopiliqo iseti ro vekhmarebit titkmis qvelas da ara amorcheulad, imito ro es arastori stimulebi ikneba am natsilshi. Rats shekheba shemdeg faktor samsakhuri shenarchunebaze სამსახურის შენარჩუნებისთვის სუბსიდირებას, ანუ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მსგავსი სუბსიდირება გაცილებით უკეთესია და სწორი გზა ერჩია, ვიდრე მაგალითად განაკვეთის შემცირება იქნებოდა, იმიტომ რომ 750 ლარამდე ხელფასის დასუბსიდირება საშემოსავლოს ნაწილში ნიშნავს, რომ სწორედ შედარებით დაბალ შემოსავლიანი ადამიანების სამსახურში შენარჩუნების სტიმული გაუშტათ ბიზნესებს და ეს სწორი გადაწყვეტილება იყო და ჯობდა ვიდრე მაგალითად ყველასთვის რაღაც საშემოსავლო შემცირებას ან სხვა რაღაც სისტემის მოფიქრებას. თუმცა კიდევ ერთხელ, ანუ დადებითი მხარე აქ მეორე ის არის, რომ იმ ბიზნესებს, რომელსაც დღეს ლიკვიდობის პრობლემა აქვს, ეს გარკვეულწილად დაეხმარება, მაგრამ მეორე მხრივ, თუ არჩეული იქნა სწორედ ეს რაღაც მიზნობრივი სექტორი, მაშინ არის ბევრი სექტორი დღეს, ქვესექტორები, იგივე როგორც არის თქვა ფარმაცევტული ვაჭრობა, სასურსათო ვაჭრობა, სადაც არანაირი ლიკვიდობის პრობლემა დღეს არ აქვს და ამ ნაწილში გაუგებარია, რატომ უნდა მოახდინოთ ჩვენ მათი დამატებითი სუბსიდირება. ეს არის ძალიან უხეშად ის შეჯამება, რაც სოციალურ პროგრამაზე მინდო დამეკეთებინა. რაც შეეხება ბიზნესის კუთხით, აქ სწორი ნაბიჯები გადაიდგა იმ კუთხით, რომ დამატებითი თანხების მიწოდება ხდება, მათ შორის ბანკების გავლით და სესხებზე წვდომა უმჯობესდება. ერთადერთი აქ გასათვალისწინებელია, რომ ნახსენები იყო 90%-იანი გარანტია, რომელიც თუ იმას ნიშნავს, რომ სესხის 90%-ის ოდენობაზე, იმ შემთხვევაში თუ სესხებელი ვერ გადაიხდის, სახელმწიფო აპირებს, რომ ეს გადაიხადოს, ეს საკმაოდ მნიშვნელოვნად შეიძლება დააწყოს ბიუჯეტს, ანუ არასწორი სტიმულების შექმნას იმ კუთხით, რომ ვინ აიღებს სესხს. თანაც საუბარი იყო ახალ სესხებზე და არა რესტრუქტურიზებულზე და ეს ბალანსი და ბოლოს ბოლო კომპონენტი მინდა საუბარი იყო სოფლად 30,000-იანი გრანტების გაცემაზე, რომელიც არის პროგრამა, რომელსაც აწარმოებს საქართველო უკვე რამოდენიმე წელი ახორციელებს. რამოდენიმე თანაავტორთან ერთად ჩვენ ჰქონდა ამ თემაზე კვლევა ჩატარებული რამოდენიმე წლის წინ გაცემულ გრანტებთან მიმართებაში და ჩვენ რაც სამწუხაროდ ვერ დავინახეთ, მათი დადებითი გავლენა კომპანიების ფინანსურ მდგომარეობაზე, ასევე გვაქვს საფუძველი ვიფიქროთ, რომ მსგავსი დახმარება შეიძლება კითხვის ნიშნები, ვთქვით, ახლ ეს ამ პროცესს რამდენად ეფექტიანი იქნება ამ ხრივ გაცემული თანხები. დიახ, და აქვე მინდა დავადასტურო, რომ თუ ამ კონკრეტული პროგრამის ფარგლებში გარკვეული კონსულტაციები იქნება საჭირო, ასეთი კვლევით ინსტიტუტის დადვარ ჩავერთოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა გიორგი პაპავას, ეკონომის, რომელიც მონაწილეობდა გადაცემაში და პასუხობდა კითხვებს გუშინ წარმოდგენილი პროგრამის შესახებ.